ქეთო მოიყვანა მეგობარი და არჩილი გამოაძევეს სამზარეულოზე. ეს დავსრულებიკასაც და ახლა დღეს ერთ-ერთი სპორტს თუ წაგაკითხებთ და მაგრამ ხო ეს სპორტს თუ წაგაკითხავთ თორე სხვა შანსი არ აქვს, მაგრამ ერთი რამე ვერ გათავლა ქეთო, გურული გამოაგდო და კიდე უფრო გურული შეიყვანა შიგნით თქვენ არის. შენ გონია რა? წარმოადგენ ჩვენთან არის სტუმრად დადუნა ხლონტი, რომელიც არის გურულების დედოფალი, ჩემი აზრით და დარწმუნებული ბევრის აზრით კიდე საქართველოში და პირდაპირ ჩაიდან ვარ მასო. დაბა სეზონია ჩაის. მაგრამ ძალიან გემრიელი დღე გვაუდება დღეს და არანაკლებ გემრიელი, ვიდრე აჩასტურობით იქნებოდა კიდე უფრო თუ არა. აჩასტურებით გასახსნა. მოდი დარჩით თქვენ რას ახალ გაინტერესებს სპორტის? მე სპორტის ახალობა მაინტერესებს, ეს არა, აი ბურთს როაგორებენ ხოლმე. აი მე რა მიგელა მაგას. ბოლინგი ფია მაგას. მე ვაქვს. და ბურთს. ესე ეს რა ხდება რომ სიმწყვა. აი გურულად გავავსეთ მაგინდა. ეს გურიდან არის ძველი? მთლად გურიდან ვერა, მაგრამ დადუთა თქო მოგიყვება რა საკეთებს დღეს, იმიტომ რომ მე როგორც ის თვითონაც არის რა საკეთებს. ეს არა, შენ ამ დროს ამ დროსო გადა ძინავს, რომელიც საათია? ძალიან ადრეა, 9:00. ხარ შესრულდება ცოტა. დღეს თან ესე ომახიანად გამოფხიცლდით. მართალია ქუშინ უნდა მეწერა ეს ყველაფერი რომ და დაეხვედრებინათ ჩემთვის და გამეკეთებინა, მაგრამ ცოტა რაღაცები დამავიწყდა, ცოტა დილით მომაფიქრდა და ამიტომ მთელი ხიბლი ამ კერძის იქნება რომ შეიქმნება რაღაც ახალი ჩემი ახალი კერძი იქნება, ვერავინ ვერ შემომედავდა ესე დრაკონი, ესე იმიტომ რომ ჩემია მინდა ასევსა მინდა ისერა. მაშინ ჩვენ ექსკლუზიურ უფლებას ამიღებთ სახელზე რა დავარ. რაღაცა დილის გადაცემის სახელი დავარ. თავარია უნდა ფიგურირებდეს, უნდა ფიგურირებდეს გურული. გურული. მაშინ გურული გურის ფორმულა, გურული ფორმულა რაღაცა შეიძლება. იმპროვიზაციის ფორმულა. იმპროვიზაციის ფორმულა. ეხლა უნდა შეხოთ ახალი კერძი. ანუ იმპროვიზაციის ფორმულას უნდა თქვა აუცილებლად და თქვენც თავად ფორმულას პროექტი სამზარეულოს ომები რაც იყო და უნდა იყოს საერთოდ მათი კულინარული პროდიუსერი ხო? სტატუსი და ორი საოცრები რაც იქნებოდა მისი თვალთაღედვის აერთანზე არის. შეიძლება სტატუსი უნდა ითქვას რომ დადუნა იყო ამასთანავე კულინარიული ჟურნალების თანარედაქტორი ხო? კულინარიული ბლოგერი ვიყავი კულინარის. ხო, მე ფოტოები რაც მაქვს. კიდე კულინარის კლუბის ხელმძღვანელი ვარ, გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის დამფუძნებელი. მოდი მაშინ დავშევი. მე დავშევი აქ და მე წარმატებს გისურვებ გულით სიმით. აუ, მე დღეს დავიტოვებ ამას. აი, ჩაჩა ჩავანაცვლე. მოდი, დავიწყოთ ახლა იმპროვიზაციის საშუალება. გვაქვს ეს ინგრედიენტები, შეგვიძლია ჩამოთვალო და მოყვეთ. გვაქვს რაღაცა ხილის ზაირსახეობა, ჩვენ და მე გადავწყვიტა ესე რა, რახან საფხულია და ცოტა ფრეშ ამბავი ხდება და უნდა მოხდეს. გადავწყვიტეთ, რომ თევზი გავაკეთოთ, თევზი გავაკეთოთ კალმახი, რომელიც ქეთომ გამიფილება და ცოტა ასეთი მოკეცილი კალმახი არა, მაგრამ დავმალეთ ესე გადავახვიეთ ლამაზად. ეხა თაკათ გამოიყურება თევზი. მაგას არ გავშლით. ხო, არ გავშლით. პირველ შენ გაჭმა. სხვათაშორის უნდა აღინიშნოს, რომ კალმახი ერთ-ერთი ყველაზე რთულად ფილეტირებადი თევზია, იმიტომ რომ ძვლებით დახუნზულია. აბა, თუ ორი დაუდგა. თუმცა კარგად გამოვიდა, ნამდვილად მე რა უკნა მომწონს. კარგი შალოს თხილები. და არის ყველაზე ხელმისაწვდომი თევზია. ამ პანდემიის პერიოდში რა ყველა გამოდიოდა და ხანო რაგულებს და რაგებს და რა ვიცი მე ყველაფერს ატრიალებს. ყველაფერს ცვირიას. უნდა გაიკეთებინათ კალმახი, იმიტომ რომ არ არის ესეთი თევზი, მაგრამ თავარი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ გამოვწოვოთ და ყველანაირი გემო. ნამდვილად კალმახი მივიღოთ რაღაცა შედევრი. რა კომპონენტები იქნება? კიდე მსხალია? მსხალი, გავაკეთებთ მარწყვის სალსას. ესე გვერდზე side dish, ანუ გვერდზე სამარცხვისკენა, რომელსაც ექნება პიტნა და რაღაცეები, ანუ რაღაცა ჯინჯერი და ცოტა ესეთი ცოცხალი, ცოცხალი გამოიქნება. რას თქვა, ვიყენებთ ჩვენ თეთრ ბალზამირებულ ზმარს, ხომ ასეა? და ღვინოს. და ღვინოს. ეს თევზისთვის. თევზს უხდება თეთრი ღვინო, ასე. ამას კარგად შეუბრაცავ ღვინოს. მიყვარს. და შენ და ნესვი. იქნება მთავარი შენ და მეთანხმები რომ კერძებში მოვიდა აქ. საიდან? დადუნამ
ერთხელ ახსენა ნესვი და მე ჩამყარდა დანას ნესვი ჭირდება და მოუტანე ნესვი. გუშინ გითხარით ნესვი დიდად. და შენ დამეთანხმებოდ მე თქვი წინა ერთ-ერთ გადაცემაში რომ თანამედროვე კულინარიაში ძალიან ფასობს ერთ თებზე პროდუქტების სხვადასხვა კონსისტენციით მიღება. ანუ მაგალითად ისა რა ქვია. Ну, მაგაში რა ქვია, ტექნიკები და მოლეკულური კულინარია გვეხმარება, მაგრამ ჩვენ რა უბედურებად ჭირს საქართველოში ახლა გეტყვი. ეხლა რახან შევისწავლეთ და ანუ არაძირფესვენად ვიცით სამწუხაროდ დილეტანტებია ადამიანმა ამის გაკეთება დღეს უკვე აჯაბსანდალია თეფშზე მოლეკულური კულინარია მაგას არ ქვია თელი ხიბლი მოლეკულური კულინარიის არის რომ ერთი რაღაცა პატარა კიდევს იმას თავის გემო გვერდზე შეიძლება რაღაცა სამწუხაროდ აჯაბსანდალია ეხლა ყველა მთელი დღეს ამ თეფშზე და რო უყურებ გეშინია უფრო ვიდრე მათ ვიდრე კიდე რომ გასინჯო ამიტომ არც მე არ მაქვს პროფესიონალურად შესწავლილი მოლეკულური კულინარია მაგრამ ანუ იმაში ძალიან ბევრი რაღაცა ესე ჩემით ვისწავლე და სამზარეულო სხვაში სხვათა შორის გამოგვადგა ყოველას ტრანსფორმატ კერძო. აი ვიცი და ჩვენს კერძს ხო? პირველი ნაკრები დაგიჭრა, მე და გიჭრა. კეთო მინდა რომ დამიჭრას მარცვლი. პატარა კუბიკებად რომ სალსა გავაკეთოთ. კუბიკებად ბანანზე. შენ მინდა რომ ნესვი დაკლა, მაგრამ ეს და შენ გვიყურე. მე მსხავსა ჩვენ ყოველთვის დაგაყვალიანებს და ცირა კუბები გინდა. აა და სისა არაფერი, მაგრამ ცირა კუბები გინდა ხომ ასე? კი, ცირა კუბები მინდა. პატარა აი იმ პატარა თასში შეგვიძლია ჩავყაროთ და გვერდზე გავაკეთოთ ლამაზ და ნახევარი თასში მოხატანილი ამასე გავაკეთებ ლამაზ. ნესუზე ამობდნენ სოთშოს ჩემი ერთი ნაცნობი ძველი ნაცნობი ამობდა რომ ნესვის ხარისხს ბევრი შემოწმება არ უნდაო, რაც უფრო დისტანციაზე იგრძნობა მისი სუნი. ეს არის განაპირობებს რომ ის არის არომატული. ამას რომ მეც მაგიტო დავიწყე, ანუ არომატული ნესვი ძაღლია. არომატული სუნი აქვს ძაღლი. თან ნიორი იჭრება ნესვის კვები, ცოტა, არ ვიცი, ხა და ეს რაღაცა ყველაფერმა ის. არ ნიორი იჭრება ცოტა მას სალსას. ოდნავად ცოტა გემო. მოდი ცოტა მოგიყვებით მაკის, ანუ მარცვი ნიორი ამას ბალზამიკოს დაუმატე. ცოტა სუით ჩილი соуსი მაქვს წამოღებული. გამახსენდა რომ და რაში ვიყენებ. თაფს გავუკეთებ ცოტა соуს, ან ეს თეზი რომ შეიძლება მე რღვინოთ აი სხმება, ცოტა караკი, არა ჩერ караკი. მე შეგიძლია რა თუ რა. რამდენი რაღაც ხდება. ჩვენი ხიბლი მაგაში მდგომარეობს. რო კითხო თევზეულის მენიუში, რომ შეხედო თევზეულის კატეგორიაში შევიდოდა ხო ეს კერძი? და ხო და ახლა ხო ახლა ვეცდები რომ ძალიან მარტივად დავცვა ისეთ გემოები და ისეთ სხვა რაღაცა გავსინდა. ვერც მეგრელი შემომედავება ეს ხარჩო რატო გამიკეთე ესეო. ვერც ელარჯი და ელარჯი ძალიან ძნელია კულინარიულ გადაცემაში და საერთოდ რო აკეთებ იმას რა ქვია რაღაცა კუთხის კერძს. აი ყოველთვის ვიღაცა საზიზღარი გამოხდება. არ არსებობს ეს ესე რატო? ხო, ეხლა ვერავინებს ვერი დღეს. მაგრამ რომ მიცვალ ახლა კარგია, ხო? მეტი თავისუფლება გაქვთ. ხო, ანუ თან ის მაგ რა ქვია? სოციოს აი ხო დღევანდელი მაგ კერძი იქნება კლასიკური მაგალითი იმის, როგორ შეიძლება დარწმუნებულად ძალიან ბევრს არ მოსვლი აზრი, რომ ეს შეიძლება ხილი მიირთვა. ამ დროს ხილი კულინარიული და ბოტანიკური გაგებით პომიდორი ცხილია. კი, ყველაფერი რაც მიცის ქვეშა და ბოსტა. აი ეგარი. საერთოდ კეთონ ხერტო დაამახსო. აი როგორი კარგი მოსწავლე ხო? მოიწე ხო მივიტყვე რა. აი იყო თემა რა, რასთან ერთად მივირთვათ ნესვი, ხო? მარი, ბევრი იძახის რომ მარილით როვი აფეთქო. ზოგი საქართველოს. ნესვი დაუხდება ძალიან გაგეცინება. აი აჯიკით საუბრობენ და ახლა ნამდვილად ჩამსმენია რომ ნესვი შეიძლება თემა. ნესვი არის მაგარი? ყველაზე არა, მართლა ანუ თავარი ამბავს საზღვარგარეთ რომ მითხარით რესტორანში და მაგათაც ვოცნებობ რომ აი ბევრი მიშელინის ვარსკვლავიან რესტორანში მოხდებ თელი ამბავი მასშე რომ იქ ისეთ კომბინაციას აკეთებენ რომ ვაუ გაცხობს რომ აი როგორ შეიძლება ეს ამასთან დაკავშირდეს და გვაქვს აგერ ნესვი გვაქვს თევზი და ნახოთ რა გამოდის საინტერესო ფაქტი უნდა მოყვე მე და ეს დღეს აღმოს ვარ მიწოვლით თვით იზოლაციაში და გვაქვს როგორი გადაცემა ისი რომ უნდა მოვამზადოთ ცოტა საზიზღრობები და ვინც წაგებს იმას მოუწევს ამ საზიზღრობის გასაკეთებლად მაგრამ თელი საღამო ვისხედით და ვფიქრობდით მოიცადე. ეხლა შებოლილი თევზი და დაბლი, ვითომ არ უხდება ერთმანეთ. ანუ იმდენ რაც რო ექსპერიმენტებში შედიხარ, კულინარში ვითომ ხარ რო საზიზღრობის მოგვიწევა და გურული ყველაზე მაგარი კერძი, ანუ რო იძახიან რო გურულები ძალიან მაგარი ვერ არიანო კულინარიაში და მარტო ხო ზელი აქვს საშობაოდ და გაბრაზებული გურულია. არ არის, მასე ჩვენ ძალიან ძა არ
Ხოლმე მოიარე მთელი წიგნი დაწერე, გორიას ხო გამოიარე. გარდა იმისა, რაც გიწერია წიგნში, ანუ რაც მოიპოვეთ, იმის გარდა ხო ბევრი რაღაცა გასწირდება. რა თქმა უნდა. შებოლილი ქათმის ჩახხვილი. Ჩვენ ჩვენ გავხსენოთ და მოავწეროთ შებოლილი ქათმი და თხა იმაში, რა ქვია, ჩაშუშული კუხე პომიდორში. აბა კუხე პომიდორში. სადიო, სა, ჩვენ რომ მოგზაურობთ, მოგივიღავთ. მე მიწეს იქ. ანუ მივიწერე რომ მეთქმი რამე მითხარით არ შემარცხინოთ მეთქი და მოიძიე თორე ბალგად და სალსა დაასრულოთ და სალსა დავაწერეთ ჩვენ ვიდეოებს ჩვენ ახლა უნდა შემოგვერთდეს გიორგი ცხადაძე ჩვენ ეს გააგრძელეთ ჩვენ შემდეგ ჩართვაში დაგხვდებით უფრო კარგად შემდეგ ჩართვაში უფრო მეც მოვყვებით ჯერ სახელს ვერ ვამბობთ ხო კერძის სახელი ალაგურია ალაგურია თევზი ალაგურია დაგიბრუნდებით ცოტა ხანში დაუბრუნდით პირ ალისი არის ჩვენთან გააქრონეს ნესი გააქრო მარწყვეთს გააქრო რომელია შენი საყვარელი ხილი გითხარ ამარ არის ნესი მე ვიკითხე შეჭამა მე ვიკითხე შეჭამა ალისა კი მიდო ყოველას დღეს გადაცემა შენი საყვარელი ხილია ნესი მე მგონი ნესი და კი ნესი გიყვარს ყველაზე ძალიან ნახე ყველგან შეხა, ნახე რამდენ კამერაში ხარ. კიდე აღარ გაგა. შენც ჩვენ ასამზადებს დღეს? არიცი ხო, რა სამზადებს? არ ჩვენ არ ვიცით. არ ჩვენ ვიცით და ჩვენ ჩამოყავთ. ვიცით, ვიცად რა ვიცად. ეს და არის. ეს არის და ჯინჯერი არის. მოდი ეხი. ჩვენ ხო. ეს არის კოჭა. ეგრევე ჯანჯაფილი. ეს არის პომიდორი. ჯანჯაფილი თუ ჯანჯოფილი? ჯანჯაფილი. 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 გურულად ალა ჯანჯაფილი. ჯანჯაფილი შეიძლება უნდა გააქროს. ინებურტი შეჭამო? მე რა შემო აა აკას კიდეს მის ჰელიუმის ბურსი თორე შეიძლება ხმა დაგიწრილოს მოდი მოდი დადუნას რა თქმა უნდა ასაკეთებ და მე შენ შეაკეთე მოწოს თქვენ ვიცით ალისეს სად უნდა უყუროთ სანამ უყუროთ საოცრებათა ქვეყანა ალისეს საოცრებათა ქვეყანა ასე ქვია Facebook გვერდს საოცრებათა ალისეს სამყარო მოდი ალისეს სამყარო გვერდს სადაც შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ზე და სარიელია თქვენ საოცრებათა ქვეყანა დიდი მამა ჩვენ რითი გავაკეთოთ ეს ხასაჭია. მე მაქაკ მე სხვანეს შემონახული. მოდი თქვენ უკვე ხო, მე მგონი გავცდით ცოტა კერძს. ესე იგი ჩვენ ეხა რა ეტაპზე ვართ? გადავწყვიტეთ რომ თან ძალიან გემრიელი სალათი მომამზადოთ, იმიტომ რომ ინგრედიენტები გვაქვს. გვაქვს ჟაუნა, ცოტა უცხო და ციმშავე მოუხდება ჩვენ თევზს. ეს ფაქტი აღნიშნე რომ არ არის მარტო ხოლმე ცალთის ფურცლები საჭირო რაღაცა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით უფრო წნიანის გაკეთებას. ჟაუნა ძალიან მიყვარს ფათაშორის, ნეტა გაგვეკეთებით ახლა გემრიელად შევჭამდი. მარა სალათი გავაკეთეთ. გვაქვს ბეიზილ, როგორ ბაზილიკი. ასევე შაშკლავით იცნობე და შაშკლავით იცნობე. მარა მაინც ბაზილიკი, ბაზილიკი არა, ვერავე. ხო, მართალია. და გვაქვს ჩერი პომიდორი. კონდენსვი გვაქვს ხა თევს რო შევწავთ ჩვენ ასევე გვაქვს ა დაბლენდერებული ცოტა ნესვი რომელსაც მოვასხობთ ჩვენს შემწვარ თევს ცოტა სამოვიხსნით ჩვენ ბოლო არა ეს ნახე ალისე ამაში უნდა გავაკეთოთ соуსი ოღონდ სალათი ჩვენ თევს ბოლო ჩართვაში ვაკეთებთ ბოლო სალათი არა ცოტა ლამაზი მასერიოდ ყოფნა ესე იგი მარწყვის სალსაზე მოუყვეთ ორი წუთით სანამ დავიწყოთ მე მიჭამე თევზიანი соуსი მართლა ეხაც გაჭიდა ალისე ეხლა მოყვეს ვაცადებს როგორ ეს გავიმართ ეს ხო მარწყვის სალსა ეს არის მარწყვის სალსა რომელზეც დაუდებთ ჩვენ შემწვარ თევზს ძალიან ლამაზი ხარ თევზი გადავიტანოთ დაფაზე უკვე თევზი დავიწყოთ ძალიან რა თქმა უნდა თევზი დავიწყოთ და ამასობაში ავაწყოთ ზალათ ეს ან კი შენ მომეხმარები თევზისეც ციყვაში თუ ეს მოდიცი რა ვქნა ჯერ ანუ ეს კეთის დაფლავებული ეს არის თევზი კამერა არა ჩვენს გავხსნიერთ წუთით ცოტაში კალმახი უამაზესი კალმახი უამაზესი უამაზესი ფილე რომელსაც ესე შიგნიდან რა ცოტას მოვაყეთ მარილს და შავწიწაკას და დაალი პილჩო და უფრო ლამაზი გახდება ორივე კი სხვადასხვა ჩვენს მაყურებელს უნდა უთხრა ზეც რო ვიყენოთ ხოლმე ტაფაზე ძალიან ბევრი ჩვენს მეგობარზე დავიფიქსირებია რომ ზეც ასხავენ ძალიან ბევრი ტაფაზე გაითვალისწინეთ მეგობრებო რომ ტაფაზე ზეცისას როდესაც კი, როდესაც ზეთი ცხელდება, ის მასაში იზრდება, უფრო ფართოვდება და ამიტომ არ არის ხოლმე საჭირო დიდი რაოდენობით ტაფაზე.
უკვე. ამის რა სოუსი გაუკეთეთ, აბა გითხარით ჩვენ გავმეორებთ. მოდი ჩვენ გავაკეთეთ ხა ამ მაგალითს. არა, კამერას შეუშალოთ ხა ცოტავა ჩვენ. აი ნახეთ, ჩვენ პიტნა გვაქვს შინ ჩაგდებული რომელი. პიტნა გავუკეთეთ ამას, ამას გამიღერეთ ლიმონი ხა სტაფად მოვადგილეთ. აი ხოვე. თან ჯერ ცოტა დავარბილოთ. მიდი. ვარბილებთ იმისთვის რომ წვენი გამოვიდეს. ცოტა დრო ხჩება ხო და შეგიძლიათ ხშუნი კამერისკენ მოდრეალ და როგორ როგორ დავასრულოთ მე ვარ და ესე ჩვენაც ხო აი ეს არის ჩვენი დაბლენდერები ნესვი რომელსაც ამას დავასრულოთ გარდა ნესვი დაჭმინესვი და დაბლენდერი მოსა თვალს რო ჩვენი ხონდეს ნესვის აა ესე სოუსში ო საოცრება იქნება და წარმოიდგინე აფხაზი თავისუფლებს ეს ყველაფერი ამას არ გადავატრიალებ ორი ხიდან უშნოდ რო არ შეიძლება შეიძლება ეს ორმილი შეიძლებაშოს გვაქვს შენიერი ძალიან კარგი შემდეგ ჩარტოში ავაწყობ ულამაზეს აბა საბოლოოდ მოუკმენ სურნელი ფერებს აწაი ფერები გვაქვს ასწაული და უნდა ველოდოთ რომ საბოლოო სახე ამ კერძის ნახოთ ოხრი ა მე გადავალი ხო და შეიძლება ყოველდღე დავწერ და დადო ჩვენ ეხა ეს
და პანდა და ხარ გაცვა მაგ მე მიწა ჩერის საუსეო აბე საერთოდ ატრიალ ჩა დაიწყა მე უნდა თქვა აქ რა მომამზადე ორი სიტყვით და მე თაგანებებ თავ მოკლე ეს არის ისეთი რაღაც ხალხნორა ზაფხულს არ მომხდება და არის ძალიან კარგი გამაგრილებელი სულ ცოტა ალკოჰოლური ანუ ვინიანი სასმელი ხარ ასვაკეთებ ჩვენ აქ გვაქვს ხილი დაჭრილი აი რომელი ხილიც გაგიხარდება ხელში რაც მოკლება შე რა გაიხარდება ეს სეზონი მაგიტო არა მაგარი აი ეს შედი მაგიტა ესე მოხვეტეთ ყველაფერი და რაც გავაი დაგურა აი რა არის აი აქ გაწლილი და კუბება დაჭრილი ვაშლი კუბება დაჭრილი ატამი ცოტა ფორთოხალი ცოტა პიტნა, ცოტა დაჭრილი მარტო. ცოტა სიყვარული, ცოტა სიყვარული. აი ეს ფორთოხალი წვენი. მე ვარ გავა. მე ვარ ერთად. კეთო, დაგვარჩიე ვინოს. თეთრი ვინო აქ. ეხლა ეს არის თეთრი სანგრია. ანუ სანგრია ბლანკა დავარქვათ, ამას იმით თეთრია და რეალურად სანგრია წითელი ღვინით მზადდება და აი ამას თუ შეინახავთ მაცივარში, თუნდაც ერთი დღე, ერთი ღამე, მეორე სანგრია. ჩამარინადდება. დაალიეთ. გაგიდება და სასწაული გემოკ. მორჩა, მე ხმას აღარ ამაგვრად დადუნმით. მადლობელი. მორჩი. ჩემიერია. ესე იგი, მე ვიყვანეთ ჩვენი ავტორო კალმახი კერპული ასე მინდა გავაკეთებ ისე მინდა გავაკეთებ როგორც არის და დავარქვით რა რა დავარქვით ალეგორია თევზის ფორმულა თევზის ფორმულა ეს ჩვენი მახინჯი კალმახები გავამაჟდა. ბატონო, ხო რა თქმა უნდა მახინჯი იყო თავმალეთ, მაგრამ მაინც თვალ გამოცხლი იყო და კარგად ხმა დამუშავებული ხედა ძალიან დიდი მადლობა. გუშინ. მაგით ეს მახინჯი უკვე ამას. ეხლა სერვირებაზე რა და ჩვენ აქ რაღაცებს რო ვაკეთებთ ერთად გუყარს აი კარგი ოჯახური კერძების მომზადება და გასერვირებს ხვანაირად. ეხლა მოდი რესტორნული დონის სერვირება კამერაში. თან მე გადავიდეთ რა თქვენის ნებართ. ხო, მაისწავლოს როგორ მომზადოს ეს ყველაფერი. კამერები ხო გვაკლია აქ და მე გადავიდეთ. მე პატარა იფას შესავალს გავუკეთებ ამ ყველაფერს. მე მგონია რომ ცოტა გადადის მანდიდანე სა გადაპრანჭული კერძები. სწორია. პანდემიამ ბევრი რაღაცა გვაჩვენა. კი ბატონო. ხო ესეა. აღარა საჭირო ეს ბატონო, ზედმეტი გადაპრანჭული იქით პერო. აღარა, მართლა აღარა. ძალიან ესეთი რუსტიკული მიმდინარეობა ჩემთვის უფრო გადავიდა ფერმენტაციაზე პირველად პროდუქტებზე უფრო გემრიელად რაც გამოიყურება ისა კაი საჭმელი რა თქმა უნდა შეიძლება წახვიდე რესტორანში ძალიან დიდი ფული გადაიხადო იმ იდეაში და იმ ყველაფერში რასაც შეგზარული თავაზობს მაგრამ ყოველდღიურად მაგის ჭამ არავის არ უნდა მეც რომ შეხა ჩვენ წარ კარტოფილი ქიკალი აი რა ეს რაღაც სადღესაც განსხვავება ხოლმე ძირთადად მაგრამ ხანდახან შეგვიძლია რომ მაინც გავხალისდეთ ეხა ეს გავაფორმე აბამ აა ჩვენი სალსა ცოტა ჩამარინეთ და ამასაბაში ბარტყის სალსა შეიძლება ამაში ურევია ამაში ურევია მოიცა თეთრი ბალზამიკო თეთრი ბალზამიკო იტნა მოყეჭილი მარწყვი და ნიორი ცოტა მე მიმეცადინე რომ ხო ხო ცოტა ნიორი ხოდა ცოტა ჯინჯერიც აქ გარეული ცოტა ისეთი და ჩამარინეთ და რაღაცა სიცოცხლეს მოვიტანოთ ხო რა გამოდებით მაგრამ გვიყვება აი გურული გადი გადით ჩე ბალიში გავაკეთე ბალიში რა თქმა უნდა ეს თევზის ბალიშია როგორც მე იგი წაბოვაწვინოთ ჩემი შეღონებული და წამები თევზი ეს თევზი ორჯერ მოგდა აი თევზის მომზადების დროს აი ტექნიკა არ მოხარი რა გამოიყენე ანუ ტექნიკა რა გამოიყენე ქვედა მხარე დაუბრაზე და დანარჩენი მე ორთქში ჩავ ანუ თავზე დაახურა თავიდან ტატაპა ძალიან კარგად გააცხელა და და ზემოდან თევზი რომ კარგად დაბრაწულიყო, კანი მომბრაწყოთა და შემდეგ უკვე გამორთო ქურა და თავზე დაახურა. ხლა რატომ? იმიტომ რომ თევზი აჭდება დიდი დრო. კი, კი. და ის სიმფონი ხო? ეს არის თავიდან ბოლომდე. ძალიან მაინტერესებს. თავიდან ბოლომდე. არაქში მოთუშული ნესვი, ნეს დაბლენდებული ნესვი. ნო, ცოტა ბალზამიკო, მარილიც იცაკა და ცოტა ნახა და დაბლენდერებული ნესვის ნესვი. კი, კი, ნესვი. ეს სტანდარტული რაღაცები რაც ხდება და ხდება სხვადასხვა მაგრამ ხო ჩემთვის ეს შეხოში ძალიან ახალია კარაკი ძალიან ბევრი საქმე შუება გარდა იმისა რომ ნესმა წარმოიქოს ხელი კონსისტენცია კარაკი მასთან მიმართებაში მის სწორედ იმ აი კრემისებურ კონსისტენციას და გინდა აქ ამ შეუკბაზო მე სალათი აბს აქ ნახეთ მეგობრებო აი ამ ჯამში რომელიც არის სიმწვანე და პომიდრები ჩვენ გვაქვს ასებული მჟაუნა ბაზილიკი რომელიც დავცეხოთ და ჩავყარეთ ერთად ამას მოვასხავ ზემოდან ახლა მე თქვა რომ მოძებ გამოიყურე
Romelic gada rebuliat, datuna scrieți. Datuna, Mai Ei, Ide mai ore de seară, se poate să am anu, ore de seară, știi, să ai rulot, să crispy, crashul n-am dat cos coi de zeri, dar mereu dava srot, n-a humelși. Ei, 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 mă înțeleg. Dar asta este omian, ide arm, ciao așa, la tis, rad că imi relia. Ei, mă tonu. Da, mă modi dava srot, să spunem, să mi tovrăm. Ar sangria, ar sangria, ar sangria, ar sangria, ai crezut că tot apărea vikit de șeit le pot aici? Ai crezut că da, ma, că da, mă, să fac oare oare profesie. Ai rabdă și eu, sfata și eu, Sara, anu culinaria și decorații sunt atât, și mi-am gândit, eroi, hat roba, arhitectura, sfata și eu. Deci, o să ajuns. Moment, zic, ai. Nu, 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 Da, Aria negativit. Este că sam și-a bătut cu teba hobe, tu ai tânărat sau ce, mă biaiesc, nu-i ca ei. Mă uit ce-i tot. Nu-i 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 Da, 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 da,